გილამშვიდობისა. ეს საქართველოს პირველი არქია, თქვენ უყურებთ გადაცემას პირადი ექიმი მარი მალაზონია. ჩვენ საუბრობთ ადამიანზე. დიახ, ჩვენ საუბრობთ ადამიანის შესახებ და ვსაუბრობთ ყველა ადამიანისათვის, ვინც ჩვენ გვიყურებს, გვისმენს, გვადევნებს თვალყურს ნებისმიერ პლატფორმაზე, ნებისმიერ დროს. დიახ, სწორედ ამიტომ ვიწყებთ ამ ფრაზით ჩვენს გადაცემას, ამიტომ მოვდივარ სწორედ ამ ფრაზით თქვენს ოჯახებში სტუმრად ყოველ დილით მრავალი წლის მანძილზე და ამ ფრაზით ამიტომ გამოვხატავ ჩვენი გადაცემის კონცეფციას. ადამიანი გახლავთ ყველაზე დიდი ფასეულობა, ყველაზე მნიშვნელოვანი ღირებულება ნებისმიერ საზოგადოებაში, მიუხედავად ადამიანის ასაკისა, სქესისა, ეთნიკური კუთვნილებისა, რელიგიური მწამსისა და პოლიტიკური შეხედულებისა. მიუხედავად ადამიანის სოციალურ-ეკონომიკური სტატუსისა და რა თქმა უნდა, მიუხედავად ადამიანის დიაგნოზისა. ჩვენ საუბრობთ ადამიანზე, როგორც ერთ მთლიან ორგანიზმზე, სადაც ყველაფერი ერთმანეთთან დაკავშირებულია და იზოლირებული პრობლემები არ არსებობს. და რა კი ჩვენ საუბრობთ ყოველდღიურად ჯანმრთელობაზე, როგორც სრულ ფიზიკურ, მენტალურ და სოციალურ კეთილდღეობაზე, რითაც ხაზს უსვამთ, რომ კუჭის ან ფეხის ტკივილის არ ქონა ჯერ კიდევ ჯანმრთელობას არ ნიშნავს, აუცილებლად უნდა გავითვალისწინოს სწორედ ის პირველი ფრაზა, რომ ადამიანი არის მთლიანი და განუყოფელი და ბევრი ფაქტორი ასრულებს ამაში თავის როლს. ერთ-ერთი კომპონენტი გახლავთ სისხლი. დიახ, სისხლი, რომელიც ყველამ ძალიან კარგად ვიცით, როგორ გამოიყურება, როგორი სუნი აქვს. თქვენ წარმოიდგინეთ ზოგიერთმა, ისიც კი იცის, როგორი გემო აქვს, მაგრამ როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ სისხლზე, სამედიცინო თვალსაზრისით, ეს უპირველეს ყოვლისა არის უმნიშვნელოვანესი ორგანო და სისტემაც, ერთი მხრივ, და მეორე მხრივ ეს არის ქსოვილი. შემაერთებელი ქსოვილი, რომელიც არის თხევადი, რომელიც არის მოძრავი და ძალიან ხშირად ვამბობ ხოლმე, ჯერ კიდევ სტუდენტობიდან, რომ თუ ყველა მახასიათებელს გავითვალისწინებ, სისხლი არის ყველაზე ჭორიკანი. თავისი ფეხით მიდის ყველა ორგანოსთან, ყველა სისტემასთან, ქსოვილთან, უჯრედთან, შემდეგ შეკრებს იქაურ ამბებს, თავს მოუყრის და შემდეგ ერთი წვეთიც კი საკმარისია იმისათვის, რომ ორგანიზმის საიდუმლო გათქვას, ანუ გვიამბოს იმის შესახებ, რა ხდება ჩვენი ორგანიზმის შიგნით, რა ხდება სხვადასხვა ორგანოში, სხვადასხვა სისტემაში, რა ხდება ამა თუ იმ უჯრედში. აი ამის გათვალისწინებით განსაკუთრებით მნიშვნელოვანია იმ თემაზე საუბარი, რასაც ქვია სისხლის სიბლანტე და შესაბამისად სისხლის უნარი გადაადგილდეს, მივიდეს დანიშნულების ადგილას. მეორე მხრივ, ყველა ის პათოლოგია და ავადმყოფური მდგომარეობა, რომელმაც შეიძლება შეცვალოს სისხლის სიბლანტე. დღეს ჩვენ საუბრობთ ერთი მხრივ საერთაშორისო თარიღის შესაბამისად და მეორე მხრივ მაყურებელთა ძალიან დიდი ინტერესის გათვალისწინებით. და შესაბამისად თემისა ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ ჩვენი გადაცემის მეგობარი, მართლა ძალიან დიდი გულშემატკივარი მრავალი წლის მანძილზე, რომელიც გახლავთ საქართველოს თრომბოზის და ჰემოსტაზის ასოციაციის პრეზიდენტი, ექიმი ჰემატოლოგი ბატონი ლევან მახალდიანი. ლევან, დილამშვიდობისა, მოგძანდით. დაბრძანდით და მაყურებელს ფიქრობ არ გაუკვირდება თქვენი სტუმრობა დღეს, იმიტომ რომ ტრადიციულად ჩვენ ყოველთვის ხვდებით ხოლმე ამ თემაზე სასაუბროთ. უკვე აღარც მახსოვს, რაც თქვენ დაბრუნდით საქართველოში ამერიკიდან, მას შემდეგ ჩვენ ყოველ წელს ხვდებით ერთმანეთს და ვსაუბრობთ ჰემოფილიასთან დაკავშირებით. არა მარტო ჰემოფილიასთან დაკავშირებით, მაგრამ ჰემოფილიაზე, სისხლის შედედებაზე, თრომბოზების რისკზე ძალიან ხშირად ვსაუბრობთ. უკანასკნელი ორი წლის მოვლენებმა ეს საკითხები განსხვავებულ ჭრილში დაგვანახა, განსაკუთრებით თრომბოსთან დაკავშირებული საკითხები მაქვს ცხადია მხედველობაში, მაგრამ მაყურებელს უნდა გავახსენო, რომ შემთხვევით არ გაჩნდა ჩვენს ეკრანზე ეგრეთ წოდებული პოსტერი, რომელიც გვაუწყებს, რომ 17 აპრილი ჰემოფილიის საერთაშორისო დღეა. ეს იმას ნიშნავს, რომ მთელი მსოფლიო გუშინ იყო მობილიზებული იმისათვის, რომ საზოგადოებისათვის შეეხსენებინა, რა არის ჰემოფილია და რატომ არის მნიშვნელოვანი ამ დაავადების შესახებ ცოდნა. ერთი მხრივ ჩვენ ხშირად ვამბობთ ხოლმე, რომ არსებობს იშვიათი დაავადებები, ანუ ცოტა ადამიანს რომ დაემართება, მაგრამ ჯამში ასეთი დაავადებები
ისეთ რისკს წარმოადგენს, რომ დედამიწაზე მცხოვრები ადამიანების საკმაოდ დიდი ნაწილი არის იშვიათი დაავადების დიაგნოზის მატარებელი. მათ შორის არის საყურადღებო ჰემოფილიაც. რატომ არის ასეთი დღეები საჭირო, ლევან? რატომ არის ჰემოფილიის ცნობადობის ამაღლება მნიშვნელოვანი და საერთოდ ამ დაავადების შესახებ საზოგადოების გათვითცნობიერება? მოგესალმებით. Первое, что мадрубас გადაგიხდით მოწვევისათვის. Куში როგორც თქვენ აღნიშნეთ, ანუ იყო ჰემოფილიის მსოფლიო დღე, ანუ ეს არის დღე, რომელიც მიძღვნილია ცნობადობის ამაღლებისადმი, რათა უფრო მეტმა ადამიანმა გაიგოს ამ დაავადების შესახებ. Ну, რო ვთქვათ, ანუ ყველაზე ცნობილი და ცნობადი სისხლნედი დაავადება გენეტიკური, უნდა ვაღიაროთ, რომ ეს არის ჰემოფილია. ეს არის მდგომარეობა, როცა ადამიანს აკლია ერთ-ერთი შემოდებელი ფაქტორი, რის გამოც მას აქვს მიდრეკილება სისხლნებისადმი. ამ დაავადებას სამეფო დაავადებასაც უწოდებენ, იმიტომ რომ ეს დაავადება გავრცელებული იყო ბევრი სამეფო ოჯახის წევრებში. შესაბამისად, უამრავი ფაქტი ადასტურებს ამას და დღეს ეს დაავადება სწორედ ამ სახელწოდებით არის ცნობილი. ლევან, უკაცრავად ჩაგერთვებით, არის ახსნა, რაც უკავშირდება, იმიტომ რომ მაგალითად ჩვენი საზოგადოებისათვის ყველაზე ცნობილი ასეთი ისტორია უკავშირდება რუსეთის უკანასკნელი იმპერატორის ვაჟს, რომელსაც როგორც ცნობილია, სწორედ დედის გენეტიკური ხაზიდან ერგო წილად ხვდა ეს დაავადება და ეს დიაგნოზი, მაგრამ თუ იმ თემას დაუბრუნდებით სამეფო და სამეფო ოჯახებში, რას უკავშირდებოდა მეცნიერება, როგორ ხსნის, რატომ უნდა ყოფილიყო ასეთი ხშირი ეს დაავადება? Ну, რთული სათქმელია, თუმცა ცნობილია, რომ დედოფალი ვიქტორია იყო პირველი, რომლისგანაც გავრცელდა ეს გენი ჰემოფილიის მტარებლობის. გამომდინარე კიდე, რომ სამეფო ოჯახებს შორის ძალიან ხშირად იყო ახლონათესაობა და მათ შორის ხშირად იქნებოდა ოჯახები. შესაბამისად, ეს ამიტომ გავრცელდა. თუმცა მეცნიერული ახსნა რა, რატომ ის და მეც სამეფო ოჯახის წევრებში არა. ეს მოსაზრება რა საკურველია. Да, თვითონ ეს დაავადება აქტუალურია ჩვენი პოპულაციისთვის და მსოფლიოსთვის და რატომ არის საყურადღებო ჰემოფილია? ერთია დიაგნოზი და მეორეა რა იგულისხმება ამ დიაგნოზის მიღმა. სასიცოცხლო თვალსაზრისით არის ეს ასეთი მნიშვნელოვანი ამ დიაგნოზის ცოდნა? სტატისტიკას თუ გადავაბოლებ თვალს, ვნახავთ, რომ დაახლოებით ანუ იგივე სტატისტიკა არის ჩვენს ქვეყანაში, რაც მსოფლიოს სხვა ქვეყნებში. ეს დიდად არის დამოკიდებული სტატისტიკა იმაზე, რამდენად სწორედ ახდენ დიაგნოსტირებას და რამდენად გამართული გაქვს ლაბორატორიული მიმართულება, იმიტომ რომ არის ბევრი ქვეყანა, სადაც ფაქტიურად თითზე ჩამოსათვლელია ესეთი პაციენტი და ესეთი პაციენტები იღუპებიან დიაგნოზის დასმამდე. რა თქმა უნდა, ეს ამის ცოდნა პაციენტს აქვს, რომ ჰემოფილია ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ნებისმიერ მომენტში ამ ადამიანს შეიძლება სიცოცხლესთან შეუთავსებელი გართულებები დაემართოს. შესაბამისად, სასწრაფო ჩარევა არის ამ შემთხვევაში საჭირო და შესაბამისად ყველა პაციენტმა და მის ოჯახის წევრმა უნდა იცოდეს ამ დაავადების არსებობა. საზოგადოებამ უნდა იცოდეს, ლევან. აი, ჩვენ თქვით, რომ ცნობადობა ნიშნავს იმას, რომ საზოგადოების ინფორმირებულობის ხარისხი გაიზარდოს, საზოგადოებამ გაიგოს რა არის, რა პრობლემა. საზოგადოების ინფორმირება, საზოგადოების გაცნობიერებული დამოკიდებულება ამ საკითხის მიმართ ცვლის ამ დაავადების მართვის შესაძლებლობებს? რა თქმა უნდა, ძალიან რადიკალურად ცვლის. ასე მაგალითად, ყველაზე ხშირი პრობლემა, რასაც ახლა ბოლო პერიოდში ვაწყდებით, არის მდგომარეობა, როცა პაციენტს, ანუ რეგიონში, სადაც თქვათ არ არის, თქვათ პაციენტს თავად არ შეუძლია ამ წამლის გამოყენება, ბევრი სამედიცინო პერსონა, მედიცინის ან მუშაკი, ეს იქნება ნებისმიერი სპეციალობის, თუნდაც სასწრაფო დახმარების ექიმი, რატომღაც უარს ეუბნება პაციენტს, რომ ეს წამალი მას იმ მომენტში გაუკეთოს. ანუ ეს არის ურგენტული, ანუ გადაუდებელი შემთხვევა, სანამ რეგიონიდან პაციენტი ჩვენამდე მოაღწევს, მას შეიძლება სერიოზული გართულება დაემართოს. ამიტომ უნდა იცოდეს ყველამ, რომ ის წამალი, რომელიც ამ პაციენტს სახში აქვს, მისი გაკეთება უსაფრთხოა და მაქსიმალურად უნდა დაეხმაროთ ესეთ პაციენტს. და მეორე ფაქტორი, ხშირად ესეთი პაციენტები, ჰემოფილიის დაავადებული პაციენტები, მიუხედავად იმისა, რომ დღეს ეს დაავადება მართვადია და ეს ადამიანები ცოცხლობენ იმდენს, რამდენსაც სხვა ჩვენი მოქალაქე, მაინც მალავენ და არის ხშირად შემთხვევები, როცა ანუ სტიგმა ალე სტიგმა არის, კი, ხდება დაოჯახება, არ ეუბნება მეორე ნახევარს ეს ადამიანი, რომ არის ჰემოფილიის გენმტარებელი. აი, მერე რო დაიბადება უკვე პაციენტი, რომელსაც აქვს ჰემოფილია, მერე იწყება გაუგებრობა და დიდი უთანხმოება.
და რისთვის არაფრის გამო, იმიტომ რომ დღეს დამალო ჰემოფილია ცოტა წარმოუდგენელია, იმიტომ რომ დღეს არის იმის საშუალება, რომ ნებისმიერი ფორმის, ნებისმიერი სიმძიმის ჰემოფილი დაავადებული პაციენტი იყოს იგივენაირად აქტიური, როგორც სხვა ადამიანი. ლევან, აი თქვენ ბრძანეთ, რომ ოჯახური განხეთქილების მიზეზი ხდება ინფორმაციის დამალვა ერთი მხრივ და მეორე მხრივ იმ თქვათ პროცესში, რასაც ქვია ადამიანური ურთიერთობები, ვისი ბრალია აი ამ საკითხის წინ წამოწევა. როგორც წესი ეს ძალიან რთულია ხოლმე, განსაკუთრებით ისეთი კულტურის ქვეყანაში, როგორიც ჩვენ ვართ, იმიტომ რომ აქ ორი ადამიანის ურთიერთობა არ არის მხოლოდ, ამაში ერთვება ოჯახები, დინასტიები, საგვარეულოები, ქალაქები და სოფლები და ამიტომ ეს არის საკმაოდ მასშტაბური დაპირისპირება ხოლმე. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ გავცეთ კითხვას პასუხი, ვის ემართება ეს დაავადება. თქვენ რამდენჯერმე უკვე ახსენეთ, რომ ეს გენებთან არის დაკავშირებული და გარკვეულ გენეტიკურ ინფორმაციასთან, მაგრამ ვის შეიძლება დაემართოს ეს დაავადება? ეს დაავადება ძირითად ემართება მამაკაცებს, თუ იშვეთი გამონაკლისის გარდა. ანუ ქალბატონი არის მხოლოდ გენის მტარებელი, ანუ შესაძლებელია მეორე ნახევარი ადამიანმა მოიყვანა ცოლად, მას არ ქონდეს არანაირი გამოვლინება ჰემოფილის, ანუ და ამ შემთხვევაში შეგეძინოს ვაჟი, რომელსაც ჰემოფილია ექნება. ანუ ქალბატონი არის გადამტანი, რომელსაც ვერ შეამჩნევ ვერანაირად, თუ ვთქვათ მან არ აღნიშნა და ვთქვათ არ გაუზიარა მის მეორე ნახევარს, რომ იცი რა, ჩემი წინაპარი იყო ჰემოფილის გენის მტარებელი. ამიტომ თავიდანვე უნდა მოხდეს ამის ვთქვათ გააზრება და წინასწარ შეიძლება არ იცოდეს ქალბატონმა. შესაძლებელია არ იცოდეს. შემთხვევით მას შემდეგ რაც ვაჟი შეეძინება, მაშინ გამჟღავნდეს ეს ისტორია. შესაძლებელია არ იცოდეს, მაგრამ ბევრი ფაქტი ყოფილა ისეთი, როცა ვთქვათ შეგნებულად იცის და დამალა. თუმცა არის იშვიათი შემთხვევები, როცა მუცლად ყოფნის პერიოდში ხდება მუტაცია, ანუ ადამიანს, პაციენტს არ ყოლია ჰემოფილის გენის მტარებელი წინაპარი, მაგრამ პირველი შემთხვევა დგება. ანუ ორსულობის დროს მოხდა რაღაცა, ხო? უშუალოდ ორსულობის პროცესში. ანუ არ არის აუცილებელი მაინც და მაინც მიზეზი ვეძებოთ წინაპრებში. ეს იშვიათად ხდება, რა თქმა უნდა. ძირითად შემთხვევაში ყველა ჰემოფილის მქონე ადამიანმა იცის, რომ ის არის ან თვითონ დაავადებული, ან გენი, ანუ ქალბატონის შემთხვევაში გენის მტარებელი, თუმცა არის შემთხვევა, როცა ქალბატონების ხაზით გადადის და მან არც იცის რეალურად, რომ ის გენის მტარებელი, ესეთ შემთხვევებიც ჰქონია. დიახ. ჩვენ როგორც წესი ნებისმიერ თემასთან დაკავშირებით გვაქვს ხოლმე საშუალება საზოგადოებას კონკრეტული ისტორიები, ადამიანური ისტორიები გაუზიაროთ. აი ამ რუბრიკებს აერთიანებს საერთო ხაზი, პირადი ისტორიები და ერთი პირადი ისტორია, რომელიც დღეს ჩვენ გვინდა გაგიზიაროთ, სწორედ ჰემოფილის დიაგნოზის მქონე ადამიანს უკავშირდება. ნახოთ ეს ისტორია და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. ვიცით იმას, რომ მე ეს დაავადება მაქვს. იმიტომ რომ უკვე ვიცი, რომ ცხოვრების ბოლომდე ვიქნები ამ დაავადებასთან ერთად და ვიცი, როგორ უნდა მოვარო საკუთარ თავს, რომ არანაირად ემოციურადაც არ ვიყო, ცუდად და ფიზიკურადაც. მე ვარ ენდი ტოდიაშვილი, 15 წლის, ცხოვრობ თბილისში და მაქვს ჰემოფილიის დიაგნოზი. როცა ფორთხა დაიწყო და რაღაცა ქონდა ჩაქცევები კლავებზე და ცოტა ხნის განმავლობაში მივიყვანე ექიმთან, დავადგინეთ, რომ ქონდა ეს დაავადება. არაფერი არ ვიცოდი, უბრალოდ გავიგეთ, რომ ყოფილა ესეთი დაავადება, რომელიც არის გენეტიკური და გადაეცემა დედისგან ბიჭებს ამ შემთხვევაში და ჩემ ორივე შვილს მე გადავეცი ამ შემთხვევაში ეს დაავადება. თემა ეს იქნება რაღაცა. ვიყავი 5 წლის, ფეხი რომ მოვიტეხები. ძალიან ცალკე ბავშვი იყო, ჰქონდა ძალიან ხშირი ჩაქცევები, ვიწევდა ხშირად ნემსების კეთება, გადასხმები. სიამლის ფრიოს მეტყობოდა და ფეხს ფეხის ხრიოს, ანუ სიცივეზე,
ასე ვთქვათ, ოდნავ მირტყმაზე, ზედმეტ სირბილზე, ფეხბურთის თამაშისას თუ სხვა ნებისმიერი რამეზე სულ მქონდა ესეთ შემთხვევა, რომ ტკიოდა ფეხი. ძალიან ბევრი ამბები გამოგვიარეთ, მაგრამ დღესდღეობით მყარად ვდგევართ ფეხზე, დავდექით, მოკლედ, აღარ გვეშინია. თავიდან ცოტა ისეთი ვიყავით, მაგრამ ეხა უკვე მყარად ვარ ფეხზე. დროთა განმავლობაში უკვე ექიმებთან კონსულტაციით, წამლების დახმარებით, ვარჯიშებით, ასე ვთქვათ, ვისწავლე რა როგორ უნდა გამეკეთებინა ამ დაავადებასთან ერთად. დღესდღეობით უკვე ძალიან კარგად ვარ და ასე ვთქვათ, გახსნილი ვარ მთლიანად ყველაფრის მიმართ. მასწავლა, რომ ძალიან ძლიერი უნდა ვიყო, რომ არაფრის არ უნდა შემეშინდეს, მიუხედავად ასეთი დაბრკოლებისა და სირთულისა. ყველაფერი უნდა შევძლო, რადგან ვარ დედა და ორი შვილის დედა ვარ, რომელსაც ეს დაავადება აქვს და უნდა ვიყოთ ყველაფრის მიუხედავად ძლიერები. არ უნდა იფიქრო, რომ ვიღაცაზე ნაკლები ხარ ამ დაავადებით. და არ უნდა იფიქრო იმაზე, რომ ცირა მე დაჩაგული ვარ და ამ დაავადების გამო ვერ შევძლებ რაღაცას. ჩვეულებრივად ყველას ნებისმიერს ამ დაავადების მქონეს, ვინც დღესდღეობით იგებს ამ ყველაფერს, ურჩევდი იმას, რომ ბოლომდე დარწმუნდნენ საკუთარ თავში და ბოლომდე დააკვირდნენ რა შეუძლიათ და რა არა. არ შეიძლება, რომ მოვუნდეთ, უნდა ყოველთვის ვიყოთ ხიზლად. დედაჩემის მხრიდან ძალიან დიდი მხარდაჭერა მაქვს სულ ყველაფერში. ყველა დედას ვურჩევ, რომ შევძლოთ და რაღაცნაირად არც კი ვაგრძნობინოთ ჩვენ შვილებს, რომ ჩვენი შვილები არიან ესეთი დაავადების მატარებლები და ასე შემდეგ. ყოველთვის ისინი გვყავდეს წინა პლანზე და რა ვიცი, ამოუდგეთ მხარში. დედაჩემს ყოველთვის ჯეროდა ჩემი, რომ დღემდეც ჯერა, რომ ჩემ თავს მივხედავდი. თუნდაც იმ 10 წლის ასაკში, თუნდაც იმ 11 წლის ასაკში, სულ მუდმივად. ყველა დედას რა თქმა უნდა უნდა რომ თავისი შვილი წარმატებული იყოს, თუნდაც საზოგადოებაში კარგი ქცევით სარგებლობდეს, თუ რა ვიცი, სამაგალითო იყოს, ყველა დედას თავისი შვილი ესე უნდა რომ იყოს და რა ვიცი, მეც ვიცურებ, რომ ჩემი შვილები ესეთები იყვნენ, სამაგალითოები და წარმატებულები. ჩემი მიზანია, რომ ამ ჰემოფილია რაც არის, ყველამ გაიგოს ამის შესახებ, რომ ჩვენ ვართ მათ შორის და აი არ განსხვავდებით მათგან არაფრით. ლევანმა საუბრის დასაწყისში მემხედველობაში მყავს ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი ბატონი ლევან მახალდიანი. ახსენა, რომ ინფორმაციის შენიღვას ხშირად საფუძვლად უდევს საზოგადოების არასწორი აღქმა ამ დიაგნოზისა და სტიგმა, რომელიც არის დღემდე დაუძლეველი. ალბათ გენიშნათ, რა მნიშვნელოვანი იყო ჩვენი სიუჟეტის გმირის ბროლო ფრაზა, რომელთაც მან თქვა, რომ დიახეს დაავადება ყველამ უნდა იცოდეს, იმიტომ რომ საზოგადოებას ახსოვდეს. ჩვენ გასაგონად იყო ნათქვამი, რომ ჩვენ არაფრით განსხვავდებით ყველა დანარჩენი ადამიანისგანო. ასეთი იყო ჰემოფილიის დიაგნოზის მქონე ადამიანის 15 წლის ახალგაზრდის მიერ ნათქვამი ფრაზა. ის, რაც მას საკუთარი ცხოვრებისეული გამოცდილებით უკვე ნამდვილად იცის და სასურველია, რომ ეს იცოდეს მთლიანად საზოგადოება. და დიაგნოზი არ იყოს ბარიერი ჩვენს ურთიერთობაში. მოდით გავაგრძელოთ საუბარი, ლევან. გავაგრძელოთ საუბარი სწორედ ჰემოფილიაზე, იმიტომ რომ ჩვენ თრომბოზეც უნდა ვისაუბროთ და თუ ჰემოფილიას დავუბრუნდებით, ეს არის უბრალოდ პრობლემა, რომელიც შეიძლება მაგალითად სისხლჩაქცევით გამოვლინდეს, მაგალითად სისხლდენით, ცხვირიდან ან ჭრილობიდან, რომელიც ცოტა ძნელად ემორჩილება შეწყვეტას ამ სისხლდენის. თუ არის კიდევ რაღაც საკითხები, რაც ორგანიზმში ხდება ჰემოფილიის დიაგნოზის ფონზე, რომლის შესახებ უნდა იცოდეს საზოგადოებამ, რომელმაც შეიძლება არაუბრალოდ ადამიანის ესა თუ ის სისტემა დააზარალოს ან ორგანო დააზარალოს, არამედ მკვეთრად შეცვალოს ამ დიაგნოზის მქონე ადამიანის ცხოვრების ხარისხიც. გარდა სისხლდენისა, ცხოვრიდან სიტყვაზე ან რბილ ქსოვილებს შემატომის ან სისხლჩაქცევისა, ერთ-ერთი სერიოზული პრობლემა არის სახსარში და სისხლჩაქცევა. ანუ ეს არის ძალიან რთული, ერთ-ერთი მძიმე გართულება ჰემოფილიის შემთხვევაში, რაც საბოლოო ჯამში თუ ამას განმეორებითი ხასიათი ექნება, შეიძლება ეგრეთ წოდებული ჰემოფილური არტროფათიით დასრულდეს, რაც სახსრის სრული უფუნქციობით
ვლინდება. შესაბამისად ესეთ პაციენტებს ჭირდებათ ენდოპროტეზირება. სწორედ ანუ პრაქტიკულად სახსარი უნდა გამოიცვალოს. კი, უნდა გამოიცვალოს. დიახ. მაგრამ აი სწორედ ეს ინფორმაციის გაზიარება სხვა ადამიანებისთვის იმიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ სიტყვაზე დღეს საქართველოში ენდოპროტეზირება ესეთ პაციენტებთან არ ჩატარებულა. მიუხედავად იმისა, რომ ყველა ქვეყანა ფაქტიურად ამ პროცედურას აკეთებს ძალიან მარტივად. ეხმარება, ანუ ადამიანებს შეცვლაში ამ სახსრისა. და ჩვენთან რატომღაც სწორედ ეს დაბალი, ვთქვათ, ცნობადობა ამ დაავადებისადმი უბიძგებს ყველა ექიმს, რომ თავი შევიკავოთ. კონკრეტულად ტრავმატოლოგებზე მაქვს საუბარი, ყველა ფიქრობს, რომ ვაი და გართულდეს, მერე რა უნდა ხდეს. თუმცა ეს მეთოდი აპრობირებულია და ბევრი ქვეყანა ამას წარმატებით აკეთებს და სწორედ ამიტომ გვინდა ეს ყველასთვის ყურამდე რომ მივიტანოთ ეს ინფორმაცია, რომ შესაძლებელია ესეთი პროცედურის ჩატარება და ერთ-ერთი გამოწვევა სწორედ ამ პაციენტებისთვის ეს არის. თუ არ იცვლება ასეთ დროს დაზარალებული სახსარი, აი თქვენ აღწერეთ სიტუაცია, როდესაც ერთჯერადად კი არ ჩაიღვარა სახსრის შიგნით სისხლი, არამედ ამას აქვს განმეორებითი ხასიათი, ამიტომ სახსარი თავის საქმეს ვერ აკეთებს. შედეგად რა გვაქვს? ну ერთი რომ არის ტკივილი გაუსაძლისი ყოველდღიური და ტანჯველი და მეორე გამოსავალი თუ სახსარს არ გამოცვლი არის სახსრის ეგრეთ წოდებული ჩაკეტვა. ან სახსარი ფიქსირდება, ვერა, სახსარი ფიქსირდება იმის გამო რომ არ იმოძრაოს და ნაკლები ტკივილი ქონდეს პაციენტს და უმრავლესი პაციენტი ჩვენ შემთხვევაში საქართველოში სწორედ ჩაკეტილი სახსრით არის. და შეიძლება ლოგის მიეჯაჭოს ასეთი შემთხვევაში. ასაკის მიუხედავად. კი, და ბევრი ესეთი პაციენტი ნარკოტიკულ ტკივილ გამოყოჩებელ საშუალებებს და საჭიროებს იმდენად გაუსაძლისი ტკივილი. ეს არის ის ახალი მიდგომა. ახალი იმიტომ კი არა რომ სოფლიოში არ არის ეს გამოყენებული. ახალი იმიტომ რომ ჩვენთან არ არის შეიძლება გამოყენებული, მაგრამ თქვენ ამ დარგში მომუშავე ადამიანებს გაქვთ აუცილებლობა იმისა, რომ ეს საკითხი წინ წამოიწიოს. ჩვენი დღევანდელი შეხვედრის ერთ-ერთი ამოცანაც ეს არის, ანუ რაც არ არის გაკეთებული, იმის გაკეთებაზე ვიზრუნოთ და სახსრების ჩანაცვლება იქნებოდა ამ ადამიანებისათვის ძალიან მნიშვნელოვანი, ანუ ენდოპროტეზირება. მეორე საკითხი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, დღეს მსოფლიოში ექიმები, რომლებიც მუშაობენ ჰემოფილიის საკითხებზე, ამბობენ, რომ ჩვენ ახლოს ვართ პრობლემის უკეთ მართვასთან, იმიტომ რომ გვაქვს ახალი საშუალებები. ჩვენს გვაქვს ასეთი საშუალებები, საქართველოსში შეიძლება პაციენტმა ასეთი საშუალებები გამოიყენოს. მე არ ვლაპარაკობ კონკრეტულად, არ ვასახერებ მედიკამენტს, არ ვლაპარაკობ კონკრეტული მედიკამენტის შესახებ, მაგრამ გაჩნდა ასეთი შესაძლებლობა, რაც არ ქონდა 2 წლის წინ, 5 წლის წინ თუნდაც ჩარშან. კი, რა თქმა უნდა, ეს აუცილებლად აღსანიშნავია, რომ ჰემოფილიის მკურნალობამ იმხელა პროგრესი განიცადა, რომ ძალიან გამიჭირდება რომელიმე დარგი დავასახელო, სადაც მსგავსი მიღწევა შეიძლება. ასეთი ნაბიჯები? კი. აი მაგალითად ჩვენი დღევანდელი გმირი ენრიკე, რომელიც ჩემ თვალწინ გაიზარდა და ვიცი რა გამოიარა ამ ბავშვმა, დღეს აქვს იმის საშუალება, რომ კვირაში ერთხელ გაიკეთოს კანქვეშ მედიკამენტი და ფიზიკურად იყოს აქტიური, ისეთი როგორც სხვა ადამიანი. 10-20 წლის წინ ეს შეუძლებელი იყო და ეს ადამიანი ძირითადად მუდმივად უწევდა კლინიკაში მოსვლა, წოლითი რეჟიმი, ნაკლები აქტიურობა, რაც ბავშვისთვის ძალიან რთული და სტრესული არის. დღეს შეგვიძლია თამამად თქვა ის, რომ საქართველოში ჰემოფილიის მკურნალობა, ნუ ჩვენ რეგიონთან შედარებით ასე ვთქვი, კავკასია გაქვთ ხელმოწერაში. თუმცა ბევრი აღმოსავლეთ ევროპის ქვეყანასაც შეიძლება გაუტოლდეთ. იმდენად კარგად არის, თქვათ, უკეთ მართ, ანუ ეს რა თქმა უნდა თაორი ამ შემთხვევაში მედიკამენტია. სწორედ მედიკაის ძვირადღირებული მედიკამენტი, რომელიც დღეს ჩვენ პაციენტებს აქვთ. ну ту გავითვალისწინეთ თქო წინა წლებს სადაც რა დროსაც სასოცხლო ჩვენებით კეთებოდა მხოლოდ წამალი, დღეს პაციენტი შეუძლია პროფილაქტიკაზე იყოს და არ დაელოდოს სისხლში აქცევას, არამედ პრევენცია გააკეთოს ამის. ანუ მინდა ვთქვა რომ მათი მკურნალობის სტანდარტი ძალიან მაღალია დღეს ჩვენ სპირობებში. მოდით, როდესაც თქვენ საუბრობთ ჰემოფილიაზე, ახსენეთ რომ კონკრეტული ფაქტორის ხარვეზის გამო სისხლის შედედება არის სირთულე, ჰემოფილიის მექანიზმის მიღმა. ძალიან მარტივად თქვი ეს ყველაფერი, მაგრამ დაუბრუნდეთ თემას,
რომელიც უკავშირდება სისხლის შედედებას. ასეთი მნიშვნელოვანია თუ არა სისხლის შედედება და არის თუ არა ეს სისტემა, სისხლის შედედება, გასქელება, გათხიერება, აი ეს მექანიზმი არის თუ არა ჩვენი ჯანმრთელობის განუყოფელი ნაწილი და შეადგენს თუ არა იმ წონასწორობის ელემენტს, რომელიც უზრუნველყოფს ჩვენს ჯანმრთელობას. ეს ზოგადად ეს სისხლის შემადგენელი სისტემა ალბათ ყველაზე რთული და კომპლექსური, ვთქვათ, ბიოლოგიური სისტემა, თქვენ წარმოიდგინეთ. რამდენად რთულია ის, რომ სიზარღში სისხლი იყოს თხიერ მდგომარეობაში. იმ შემთხვევაში, როცა სიზარღვი დაზიანდება, იქ ლოკალურად გაჩნდეს თრომბი და სისხლისგან ადამიანი არ დაიცალოს. და ამან არ მიიღოს მასშტაბური ხასიათი. ანუ ეს არის ფაქტორად ბეწვის ხიძზე სიარული, რასაც უზრუნველყოფს ბევრი კომპონენტი სისხლის შემადგენელ სისტემაში შემავალი. აი მაგალითად ჰემოფილიაზე ვისაუბრეთ, ამ შემთხვევაში ერთი ცილა აკლია. შემადგენელი ფაქტორი აკლია ორგანიზმს, რაც ფაქტიურად ამ მთელი ბიოლოგიური სისტემის ჩამოშლას იწვევს და შესაბამისად სისხლი აღარ მიდის თავის, ვთქვათ, ბოლო პროდუქტამდე, რაც ფიბრინის ძაფებს წარმოადგენს და რაც სისხლს აჩერებს. ასევე არის მეორე ნაწილი. დიახ. ანუ შემთხვევები, როცა სისხლის შედედების საწინააღმდეგო ფაქტორები აკლია ადამიანს, ამ შემთხვევაში ადამიანი მიდრეკილია პირიქით სისხლის გასქელებისგან და თრომბოზისგან. აი ეს საკითხი ძალიან აქტუალურია დღევანდელ რეალობაში ჩვენ საზოგადოებაში. თრომბოზის თემა აინტერესებდა თუ დავოთ, იმიტომ რომ განსაკუთრებით მაშინ, როდესაც საქმე ეხებოდა ვენურ დაავადებას, ძალიან ხშირად იყო ხოლმე კითხვები თრომბის წარმოქმნასთან დაკავშირებით ან პოსტოპერაციულ პერიოდში რისკების შეფასებისას. თუმცა COVID-19-ის დამსახურებით თრომბოზი გახდა ერთ-ერთი ყველაზე განხილვადი საგანი. ახლა როდესაც ჩვენ გარკვეულწილად დისტანცირებას ვცდილობთ და აი ამ დისტანციიდან ვცდილობთ გავაანალიზოთ მოვლენები, რომელიც SARS-CoV-2-ით გამოწვეულ ინფექციას უკავშირდება. თრომბოზი განიხილება თუ არა შედეგებს შორის, იმიტომ რომ წავე მდგომარეობაში უდავოდ იყო აქტუალური პრობლემა. მაგრამ შედეგებს შორის, იმიტომ რომ მაყურებელთა ძალიან დიდი ნაწილი დარწმუნებული ვარ, პირისპირ აღმოჩნდა ამ დიაგნოსთან, განსაკუთრებით აი ომიკრონის ტალღის მერე მასობრივად მოხდა საზოგადოების ინფიცირება. ეს იმას ნიშნავს, რომ პოსტკოვიდურ ფაზაში ძალიან ბევრ ადამიანს შეიძლება აინტერესებდეს იგივე ლაბორატორიული კვლევების შეფასება, კონტროლი ამ მოვლენის და თრომბოზის რისკები. როგორია დღევანდელი მონაცემები? გვაქვს ისევ ასეთი რისკები? Ну, უკვე მეორე წელი გავიდა მას მე, რაც ეს ვირუსი, ვთქვათ, გახდა ცნობილი ჩვენთვის. Ну, რა თქმა უნდა, ეხლა შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს ყველაფერი, ვთქვათ, რაც ხდებოდა იმ მომენტში, ეს თრომბოსთან დაკავშირებული რისკები, მოლოდინები, ცოტა გადაჭარბებული იყო. ჩვენს მოსახლეობასაც ეტყობოდა, რომ ფაქტიურად ყველა სისხლის გამათხელებელს იღებდა და იკეთებდა. რაც თვითნებურად ხშირ შემთხვევაში, დია. დაახლოებით 95%-ში სრულად არ იყო საჭირო იმ შემთხვევაში. თუმცა ეს იყო ფორს-მაჟორი, ახალი ვირუსული ინფექცია, რომელმაც ბოლომდე თქვათ, რომელიც გარკვეული არ იყო. დღეს უკვე თქვათ, ამ უკვე დაალაგებულ სიტუაციას შეგვიძლია თქვათ და სხვადასხვა ბევრმა ავტორიტეტულმა ორგანიზაციამ თქვა, რომ COVID ინფექციის შემთხვევაში, 19-ის შემთხვევაში გავაკეთოთ ისე სისხლის გამათხელებელი საშუალებები, როგორც სხვა შემთხვევაში ვაკეთებდით. ანუ დიდად პრიორიტეტი COVID ინფექციას არ ენიჭება და ეს არ არის რაღაც განსაკუთრებული რაღაცა დიდი რისკი თრომბოზული გართულებების. თუმცა რა თქმა უნდა, თრომბოზების შემთხვევები COVID შემთხვევაში შედარებით მეტია, მაგრამ არა ისე რაც ადრე იყო და რაც თქვათ ერთი წლის წინ გვეგონა. ეს მდგომარეობა ესე აღარა. აი ამ პოსტკოვიდურ ჭრილში თუ შევხედავთ მოვლენებს, იყო პერიოდი, როდესაც პრაქტიკულად ყველა იკონტროლებდა კოაგულოგრამას, მაგრამ მთლიან კოაგულოგრამას ცირე ნაწილი ძირითადად იყო დედიმერზე, ანუ დიდაიმერზთან დაკავშირებული შეკითხვები და ცერიაქტიული ცილა და დიდაიმერი ან დედიმერი იყო ყველაზე ხშირად განხილვადი საკითხი, ყველაზე ხშირი კვლევა, რაც ტარდებოდა. ძალიან ბევრი, ვინც გადაიტანა ეს დაავადება, აღნიშნავს, რომ ეს მონაცემი არ მოწესრიგდა, ხანგრძლივად რჩება შეცვლილი და საჭიროა თუ არა თრომბოზის რისკის შეფასება გრძელვადიან პერსპექტივაში და რამდენად შესაძლებელია, რომ COVID-19-მა გრძელვადიან პერსპექტივაში გაზარდოს თრომბოზის რისკი. Ну, სამწუხაროდან თუ შევადარებთ ჰემოფილიას თრომბოსთან, ანუ სისხლმდენი დაავადება შეგვიძლია კოაგულოგრამაში დავინახოთ, მარტივად ამოვიცნოთ. სამწუხაროდ სტანდარტულ ლაბორატორიულ კვლევებში თრომბოზის რისკის განსაზღვრა ძალიან რთულია, მიუხედავად იმისა, რომ მოსახლეობას
გონია რომ ვთქვათ პროთრომბინის ინდექსი თუ მაღალი აქვს, მიდრეკილება აქვს თრომბოზისადმი, ან დედიმერი თუ მაქვს მაღალი, მაინც და მაინც თრომბოზი უნდა დამემართოს, ეს არასწორია. მაგალითად ეხა არის ადამიანი რომელსაც მთელი ცხოვრება დედიმერი მომატებული აქვს. აი მაგალითად სახსრების და ანუ ათებითი პროცესით მიმდინარე დაავადებების დროს მაგალითად ზვალსახსროვანი სიტყვაზე ადამიანს კოქსართროზი თუ აქვს, მას დედიმერი მთელი ცხოვრება ექნება მომატებული. ეს რა თქმა უნდა არ ნიშნავს რომ არ მიუთითებს იმაზე რომ მაინც და მაინც მოდი სისხლის გამათხელებელი მედიკამენტი გამოვიყენო. ლევან, უნდა ჩაგერთოთ ბოდიშის მოხდით, იმიტომ რომ თქვენ ახსენეთ კოქსართროზი. მაყურებელს მინდა გავახსენო რომ მენჯ ბარძაყის სახსარზეა ლაპარაკი და თუ ეს სახსარი არის ქრონიკულად დაზიანებული, ამ ადამიანებს, ვისაც ეს დიაგნოზი აქვთ, ექნებათ შეცვლილი ლაბორატორიული ტესტი სახელად დედიმერი. და ეს არ უნდა დაუკავშირონ ამ შემთხვევაში იმ დრამატულ შედეგებს, რომელზედაც ხშირ შემთხვევაში ძალიან შეშინებულები სვამენ ხოლმე ადამიანები კითხვას. მაგრამ თუ ჩვენ შევხედავთ ზოგადად თრომბოზის რისკს, ვის აქვს უფრო მეტად მომატებული თრომბოზის რისკი, ანუ ვის აქვს მეტი შანსი, მოდით ცოტა უფრო მარტივად, მაგრამ ცოტა უფრო საშიშადაც ვთქვათ ეს ამბავი, ვის შეიძლება დაემართოს თრომბი? ძირითადად განუვითარდეს თრომბი და დაემართოს თრომბოზი. ზოგადად მოდი ვთქვათ, თრომბისგან და დაზღვეული დაცული არავინ არ ვართ, არც მე, არც თქვენ. იმიტომ რომ თრომბი არის, თრომბის გაჩენა არის ისეთი მდგომარეობა, როცა ვერ ხვდები და შეიძლება ნებისმიერ დროს დაგემართოს. ძირითადი რისკ ფაქტორის ჯგუფები არიან სტაციონარში ან ჰოსპიტალში მოთავსებული პაციენტები და განსაკუთრებით ისინი, ვისაც უტარდებათ ოპერაციული ჩარევა. რაც უფრო მასშტაბურია ოპერაციული ჩარევა, მაგალითად მუცლის ღრუზე, ამ შემთხვევაში თუ ჩვენ სისხლის გამათხელებელს მას ოპერაციის შემდგომ არ გაუკეთებთ, შეიძლება ეს თრომბიც დასრულდეს. ეს ერთი ფაქტორი, ანუ ჰოსპიტალიზირებულ ყველა პაციენტთან უნდა შეფასდეს რისკი და მიუხედავთ იმისა, მას დედიმერი როგორი ექნება და პროთრომბინის ინდექსი, ყველა საჭირო შემთხვევაში ემპირიულად, ანუ მასშტაბურად უკეთდება სისხლის გამათხელებელი საშუალებები. თუმცა თქვა ეხლა განვიხილოთ არასტაციონარული პაციენტები. ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა ვიცოდეთ რისკ ფაქტორები. რა არის რისკ ფაქტორები? ნუ არის კარდიოვასკულარული დაავადებები. ანუ ვისაც გულის დახვთა სისტემის პრობლემა. დიაბეტის პრობლემა, სიტყვაზე, ჭარბი წონა, დიაბეტი, ონკოლოგიური პაციენტები მათ შორის და არის მითითება კონკრეტული ანუ ქიმიოთერაპიული მედიკამენტების მერე ვალდებულია ექიმი რომ ეს სისხლის გამათხელებელი დანიშნოს. ანუ ესეთი პაციენტები, ვისაც აქტიური დაავადება აქვთ, განსაკუთრებით თუ კიდევ ერთხელ ონკოლოგიურ პათოლოგიას განვიხილავ, მხოლოდ აქტიურ ფაზაში. აი ესეთ პაციენტებს ჭირდება თქვა ექიმის მიერ, რა თქმა უნდა, ამას ჭირდება შეფასება. ანუ ისე არა რომ მოდი დავლევ ამ სისხლის გამათხელებელს და თავს დავიცვა ამით. ასე რომ აი ეს ძირითადი ეს დაავადებებია, რომელიც მოითხოვს სისხლის გამათხელებელ საშუალებას. ჩვენ გვაქვს საშუალება დღეს არა მარტო ერთი ისტორია მოვისმინოთ, ერთი ისტორია უკვე მოვისმინეთ. არამედ თვალი გადავავლოთ არაერთ ისტორიას, რომელიც უკავშირდება ჰემოფილიის დიაგნოზის მქონე ადამიანებს და ერთგვარი კოლაჟი, რომელიც ქრისტი შანავა მოამზადა, ისევე როგორც თქვენ მიერ ნანახი უკვე ერთი სიუჟეტი. გადათ აქტიურიც არის და ყოველას უნდა რაღაც კეთილდღეობა. ყველა ადამიანი მედიერებისთვის არის დაბადებული და ყველა ადამიანს უნდა რომ იცხოვროს კარგად, იყოს კომფორტულად, პროცესებში იყოს ჩართული და ამ შემდეგ. შეიძლება ვიღაცას პრომეთ ნებისყოფა აქვს, ვიღაცას ნაკლები ნებისყოფა აქვს. გაჩნია რა გარემოში არის. მას აქ ჩემი ძალიან დიდი მნიშვნელობა. მე ვარ კობა ნადირაძე, 51 წლის, დაბადებული თბილისში. ფლობ დიაგნოზ ჰემოფილია, ეს არის სისხლის მემკვიდრეობით დაავადება. ჩემი პიროვნების ჩამოყალიბებაში ძალიან დიდი როლი ითამაშა ამ დიაგნოზმა. პირველ რიგში ვისწავლე მოთმინება, ვისწავლე როგორ უნდა ვიყო გაწონასწორებული ყველა სიტუაციაში და ვაკონტროლებდე რა ხდება არა მარტო ჩემში შიგნით, არამედ ჩემს გარშემოც. გავხდი უფრო მეტად დაკვირვებული, უფრო მეტად ვაკვირდები ალბათ გარემოს. ფაქტიურად ბევრი რაღაცა მასწავლა.
ცხოვრებაში როგორი სირთულეც არ უნდა შეგხვდეს, მას აუცილებლად დასცლებ. როგორი ბრძოლის წინაშეც არ უნდა აღმოჩნდე, გაიმარჯვებ. მთავარია მოინდომ. არ არსებობს ამ ქვეყნად წინააღმდეგობა, რომლის გადავახვაც ადამიანს არ შეუძლია. წინ უნდა იარო და პრობლემებზე არ უნდა იფიქრო. მხოლოდ ამ შემთხვევაში შეძლებს სირთულეების დაძლევას და გამარჯვებას. ფიქრობ, ეს ყველაზე მნიშვნელოვანია, რაც ჩემს მდგომარეობასთან თანაცხოვრება მასწავლა. მე გიტის კირველა ვარ ლიტვიდან. მაქვს ჰემოფილიის დიაგნოზი და ვარ ლიტვის ჰემოფილიის ასოციაციის გამგეობის წევრი. ჩვენ აგზელებთ ყვებით და გვინდა ერთი მხრივ გავიხსენოთ ის, რაც ვიცოდით და ის, რაც ძალიან უცნაურია, მაგრამ ბოლო წლებში არის აქტიურად სამეცნიერო წრეებში განხილვის საგანი. რა ვიცით? ვიცით დანამდვილებით, რომ ნებისმიერი დიაგნოზის შემთხვევაში ჩვენ ვინარჩუნებთ პრინციპს, რომელიც ნიშნავს ბალანსირებულ ყვებას და რომელიც გულისხმობს ყველა ჯგუფის პროდუქტის გამოყენებას ყოველდღიურ რაციონში. და მე ხშირად ვამბობ ხოლმე, ეს არის პირობითად დღიური რაციონი თეფშზე, სადაც დღიური რაციონის ნახევარი არის ბოსტნეული და ხილი, მეორე ნახევარი არის მარცვლეული ბურღულეული ცილოვან კომპონენტთან. ერთად და აუცილებლად რასაკვირველია, გასათვალისწინებელია რძის ნაწარმი. გაგახსენებთ მთავარ პრინციპს, რომელსაც ვიყენებ ხოლმე: სულ ცოტა ხუთი ჯგუფის პროდუქტი, სულ ცოტა ხუთი ფერის. კიდევ უფრო უკეთესია, თუ გამოვიყენებთ პრინციპს ცისარტყელა თეფშზე. ეს არის ის ზოგადი, რაც უნდა გაგახსენოთ. მაგრამ თუ თქვენ ჩვენი გადაცემის ერთგული მაყურებელი ბრძანდებით, თქვენ ამის გახსენებაც არ გჭირდებათ. ისევე როგორც იმის შეხსენება, რომ ყვითელ ზონაში ხდება პროდუქტები, რომელთა მიმართ ჩვენ გჭირდება ფრთხილი დამოკიდებულება. ჩვენ ხშირად გვისაუბრია ლევან ამის შესახებ, მაგრამ ძალიან ძნელა წარმოსადგენია, რატომ შეიძლება მაგალითად ყვითელ ზონაში არსებული ახლა პროდუქტები: ტკბილეული, სხვადასხვა სახის ნუგბარი, ტკბილი სასმელები, საკუთრივი შაქრის ფხვნილი, მაგალითად მარილი, სხვადასხვა სახის ცხიმოვანი პროდუქტი. რატომ შეიძლება დაკავშირებული იყოს თრომბოზის გაზრდილ რისკთან? აღმოჩნდა, რომ ცალსახა ახსნა მეცნიერებასაც ჯერ არ აქვს, იმიტომ რომ არის მოსაზრებები, რატომ შეიძლება ცალკეული კომპონენტი ამას ხელს უწყობდეს, მაგრამ ორი ძირითადი მექანიზმი შეიძლება იყოს გათვალისწინებული. ერთი, ჩემი არ დასახელებული ყველა პროდუქტი შეიძლება გახდეს წონის ზრდის მიზეზი. და თქვენ როგორც ახსენეთ, წონა არის ერთ-ერთი რისკ ფაქტორი, რომელიც ზრდის თრომბოზის რისკს. არ აქვს ამ შემთხვევაში მნიშვნელობა ასაკს და სქესს. და სხვადასხვა ეთნიკურ კუთვნილებასაც, ისევე როგორც სხვადასხვა ეთნიკური კუთვნილების რისკით, COVID-19 შემთხვევაშიც კი იყო გამოყოფილი ცალკე რისკ ჯგუფები კანისფერის მიხედვით და ასე შემდეგ. მე თავს ავარიდებ ამ თემაზე საუბარს, იმიტომ რომ არ იყოს აღქმული საზოგადოების მხრიდან, როგორც რომელიმე ეთნიკური ჯგუფის ან რასობრივი კუთვნილების მიხედვით ადამიანების დისკრიმინაცია, თუმცა ასეთი დაჯგუფება მოხდა. რაც შეეხება პროდუქტებს, აღმოჩნდა, რომ რაც უფრო გასუფთავებულია ტექნოლოგიურად, ანუ რაც უფრო მეტად რაფინირებულია პროდუქტი, მით უფრო მაღალია რისკი, რომ მისი დამსახურებით შეიძლება გაიზარდოს თრომბოზის რისკი. ნიშნავს თუ არა იმას, რაც ახლა მე ვთქვი, რომ შაქარს თუ მივირთმევ, თრომბოზი დამემართება? რასაკვირველია, არა. ან კარაქიან პურს თუ მივირთმევ, ან ცხიმიან ხორცს თუ მივირთმევ, ავტომატურად თრომბოზი დამემართება? არა, ამას არ ნიშნავს. მაგრამ აღმოჩნდა, რომ ამ პროდუქტების სისტემატური გამოყენება შეიძლება იყოს წინაპირობა იმისა, რომ ჩემს ორგანიზმში ანთების რისკები გაიზარდოს. და ნებისმიერი მექანიზმით გაზრდილი ანთების რისკი თავისთავად ნიშნავს იმას, რომ შეიძლება ამ ფონზე გაიზარდოს თრომბოზის რისკი. მეორე, რაც ასევე გასათვალისწინებელია, ეს ეგრეთ წოდებული ანტიდამჟანგავების ეფექტურობა, ანტიოქსიდანტების. და ამ ტიპის კვებაში ანტიოქსიდანტების მინიმალური რაოდენობა და შესაბამისად ესეც შეიძლება იყოს მექანიზმის დამამძიმებელი. აღარაფერს ვამბობ, როგორც უკვე გითხარით, წონაზე და ტექნოლოგიურად დამუშავებულ პროცესირებულ პროდუქტებზე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კომბინაცია, რომელიც როგორც წესი
სხვადასხვა დაავადებასთან კავშირში არის განხილვისაგანი, ონკოლოგიურ დაავადებებზე, როდესაც საუბრობთ, გულ-სისხლძარღვთა სისტემის დაავადებებზე, როდესაც საუბრობთ, დაბერებაზე, როდესაც საუბრობთ და ასე შემდეგ. მაგრამ ამ შემთხვევაში თრომბის განვითარების რისკთან დაკავშირებითაც გვაქვს მტკიცებულებები. როგორც წესი მწვანე ზონაში, აი ასე გამოიყურება ჩვენი პროდუქტების კომბინაცია. ეს არის უხვად წარმოდგენილი ბოსტნეული, უხვად წარმოდგენილი ფერად-ფერადი ხილი, ხანდახან უხერხულიც კია იმ რეალობაში, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ, ასეთი სიმსუყე, რომელსაც მწვანე ზონა გვთავაზობს ხოლმე, იმიტომ რომ მართლაც შექმნილი ვითარების გამო ყველაფერსო თავი დავანებოთ, ადამიანების სოციალური შეჭირვება გზღუდავს, ზოგჯერ რეკომენდაციებთან დაკავშირებითაც კი, უხერხულობასაც კი ქმნის, ამაზე საუბარი, მაგრამ მეცნიერება გვეუბნება, რომ სწორედ ასეა საქმე, რომ სიუხვე ხილისა, ბოსტნეულისა ყოველდღიურ რაციონში, მარცვლეულის, ბურღულეულის, თხილეულის, პარკოსნების განსაზღვრავს ორგანიზმის მთლიან ჯანმრთელობას და მათ შორის თრომბოზების რისკს ამცირებს. მაგრამ ერთი საკითხია, რომელიც უკანასკნელი პერიოდის განმავლობაში ძალიან აქტიურად განიხილება. პირველად ამის შესახებ დაიწყეს საუბარი 2017 წელს. რას ეხება ეს საკითხი? საკითხი ეხება ეგრეთ წოდებულ ნაწლავურ მიკრობიომსა და მიკრობიოტას, ანუ ნაწლავურ ფლორას, რომ ეძახიან, ნაწლავში ბინადარი ბაქტერიების გავლენას თრომბის წარმოქმნაზე. გაგიკვირდებათ, მაგრამ ეს კავშირი დღეს უკვე აქტუალურია ძალიან სამეცნიერო თვალსაზრისით, მედიცინისათვის და ადამიანის ჯანმრთელობისათვის. მაგალითად, ჩვენ ვისაუბრია ნაწლავის ჯანმრთელობა და რატომ ქმნის ეს პრობლემას ლობიოს მონელებისათვის, რატომ შეიძლება ვიღაცას უფრო ინტენსიური გასწარმოქმნა ქონდეს და სხვა ადამიანს ნაკლებად, რატომ შეიძლება იგივე პრობლემა განვიხილოთ ქრონიკული ნანთებითი დაზიანების ფონზე ან ქრონიკული მდგომარეობის შესაბამისად, როდესაც გაღიზიანებულ ნაწლავზე ვლაპარაკობთ. მაგრამ თუ ჩვენ ვლაპარაკობთ ნაწლავში ბინადარ ბაქტერიებზე, აღმოჩნდა, რომ ამ ბაქტერიების სინდისზე არის ძალიან ბევრი პროცესი. მათ შეუძლიათ კავიტამინის ერთ-ერთი ფორმის წარმოქმნაც, მათ შეუძლიათ ბეჯგუფის ვიტამინების ზოგიერთი ფორმის წარმოქმნაც, მათ შეუძლიათ დახმარებას საკვები ნივთიერებების შეთვისებაში აღმოგვიჩინონ, ამ პირიქით ხელი შეგუშალო. და სწორედ იმ პროდუქტზე, რომელზედაც ამ კვირაში განსაკუთრებით ბევრი უნდა ვისაუბროთ, ეს გახლავთ კვერცხი. ცხადია, ხორციც, იმიტომ რომ მარხვა დასრულდება და ადამიანები დაუბრუნდებიან გაფართოებულ კვების რეჟიმს, რაც იმას ნიშნავს, რომ ცხოველური წარმოშობის ცილები, ცხიმები აღმოჩნდება, დაბრუნდება მათ კვების რაციონში და მათ შორის იქნება უპირველეს ყოვლისა კვერცხი სარიტუალო კვების ფარგლებში და შემდეგ უკვე შემოვა ხორცი. ასე უნდა იყოს თანმიმდევრობით. მაგრამ კვერცხთან დაკავშირებით მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ ყოველთვის ვამბობ ხოლმე, რა სიმდიდრეა კვერცხის გულში, ანუ ყვითრში. ეს არის ნივთიერება სახელად ქოლინი, რომელიც ყველაზე დიდი რაოდენობით დედამიწაზე სწორედ კვერცხის გულშია და გარკვეული რაოდენობით არის ხორცში, წითელ ხორცში. რატომ არის ეს ასე საყურადღებო? აღმოჩნდა, რომ ნაწლავი, რომელიც გადაამუშავებს აი ამ ნივთიერებას, წარმოქმნის პროდუქტს. პროდუქტს, რომელსაც ჰქვია ტრიმეტილფენტამინ N-ოქსიდი. რთული სახელია, ეს სულაც არ არის საჭირო, რომ ვინმე დაიმახსოვროს, მაგრამ მთავარია, რომ ეს ნივთიერება ზრდის თრომბის წარმოქმნის რისკს. და ასეთ შემთხვევაში ძალიან ხშირი შეიძლება იყოს ნაწლავის და გულის კავშირი, ნაწლავის და სისხლძარღვის კავშირი, ნაწლავის და ტვინის კავშირი, იმიტომ რომ ამ ნივთიერების წარმოქმნის შედეგად შეიძლება მივიღოთ გულ-სისხლძარღვთა სისტემის ნებისმიერი კატასტროფა, ეს იქნება გულ-სისხლძარღვთა სისტემის დაავადება, ეს შეიძლება იყოს მიოკარდიუმის ინფარქტი თრომბით განპირობებული, ეს შეიძლება იყოს თრომბით პროვოცირებული თავის ტვინში სისხლმიმოქცევის მწვავე მოშლა, რომელსაც ჰქვია ინსულტი. წარმოგიდგენიათ, ერთი პატარა თვალით უხილავი ბაქტერია, მისი ნამუშევარი, მის მიერ გარდაქმნილი პროდუქტი, რომელიც ძალიან სასარგებლოა, ბევრჯერ ნაკლები ჩვენს გადაცემაში, მაგრამ შედეგად შეიძლება მოგვცეს ის, რაც
დამაზიანებელი იქნება ჩვენი ჯანმრთელობისათვის. რასაკვირველია, ეს არ ნიშნავს იმას, რომ კვერცხი არ მივირთვათ. ეს ნიშნავს იმას, რომ არის კატეგორია ადამიანების, ვისთვისაც მაღალი რისკის ჯგუფი შეიძლება იყოს ეს პროდუქტები და თამამად გადავიტანოთ ყოველივე იმის გათვალისწინებით, რაც მე უკვე მოგახსენეთ, თამამად გადავიტანოთ ამ ადამიანებისათვის ყვითელ ზონაში. მაგრამ არ დავტოვებდი მე ამ კვირაში კვერცხს ყვითელ ზონაში, რასაკვირველია ჩვენ აუცილებლად დავაბრუნებთ მას მწვანე ზონაში, უბრალოდ დროებით ლოგიკური იქნებოდა ჩვენი საუბრიდან გამომდინარე. და მეცნიერები მივიდნენ დასკვნამდე, პირველი კვლევა რა კი ძალიან პატარა იყო და სულ 18 ადამიანმა მიიღო მონაწილეობა. 10 ადამიანი კვლევაში მონაწილე, 18-ივე იყო ჯანმრთელი, 10 ადამიანი იყო ხორციჭამია და 8 ადამიანი იყო ვეგეტარიანელი. ანუ მცენარეულ რაციონზე დაფუძნებული კვებით. და იცით რა მოხდა? აღმოჩნდა, რომ რისკი ხორციჭამიებს ჰქონდათ უფრო მაღალი, ვიდრე ეგრეთ წოდებულ ბალახიჭამიებს. და შედეგად რასაკვირველია, მეცნიერებმა, რომლებიც ამ კვლევას ატარებდნენ, ურჩიეს საზოგადოებას, რომ მეტი ყურადღება დაუთმონ მცენარეული წარმოშობის პროდუქტებს. ვინც ახლა მარხულობთ, მათთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი მოსასმენია. მაგრამ ნიშნავს თუ არა იმას ჩემ მიერ ნათქვამი, რომ ყველანი გავხდეთ ვეგეტარიანელები? არავითარ შემთხვევაში. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ უნდა ბალანსირებული კვების პრინციპი შევინარჩუნოთ, მაგრამ მცენარეულ რაციონზე დაფუძნებული, ანუ უპირატესად ბოსტნეული და ხილი, მარცვლეულ ბურღულეული, პარკოსნები, სადაც არის კვების ის მოდელში, განსაკუთრებით თევზეულთან ერთად. აი ასეთი მოდელი უნდა გამოვიყენოთ ყოველდღიურ რაციონში და აი ხმელთაშუა ზღვის კვების მოდელი ამხრივ განიხილება საუკეთესოდ. თქვენი ფიქრებთ, რომ შეიძლება ეს ჩვენ სულაც არ გვეხება, მაგრამ გარწმუნებთ, ჩვენი კვების ტრადიციული მოდელი თავისი კულინარიული თავისებურებებით, შემადგენლობით ძალიან ახლოს არის სწორედ ამ კვებასთან. თუ რასაკვირველია, ინდუსტრიული კვების მოდელით არ დავაბინძურებთ და არ შევქმნით დამატებით რისკებს. შეიძლება ჩვენ გვექნებათ, რომ ამ კვირაში ბევრჯერ ვისაუბროთ, მაგრამ კიდევ ერთი რამ მინდა გაგახსენოთ. ჩვენთან მაგიდაზე ყოველთვის დგას ჭიქით წყალი. ეს არის ამ გადაცემის ისტორიის განუყოფელი ნაწილი. გამჭვირვალე ჭიქები გაჩნდა გადაცემის დაბადებისთანავე და შიგთავსი ყოველთვის იყო წყალი და არის წყალი. ჩვენს წონე ზონაშიც არის ყოველთვის წყალი და აღმოჩნდა, რომ სისხლის სიბლანტესთან დაკავშირებით, როდესაც ვლაპარაკობთ, სისხლის შედედებასთან დაკავშირებით, რომ ვლაპარაკობთ, სისხლის ჯანმრთელობაზე, რომ ვლაპარაკობთ, წყლის ადეკვატური რაოდენობა არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი. ლევან, ეს პრინციპში იყო სიახლეები, რომელიც თქვათ წელს შეგვიძლია კიდევ ერთხელ გაუზიაროთ მაყურებელს იმ სიახლეებთან ერთად, რომელიც თქვათ შაშან გაუზიარეთ, წინა წლებში გაუზიარეთ. მე არ დავასახერე ცალკეული პროდუქტები, რომლებიც თრომბოციტების შეწებებას უწყობს ხელს, თუმცა ის მექანიზმები, რომელიც ახლა გახდა ცნობილი, ძალიან აქტიურად განიხილება, იმიტომ რომ დღეს მეცნიერება ამბობს, რომ ნაწლავი ჯანმრთელობაც კი შეიძლება გახდეს თრომბოზის ხელშემწყობი, ან პირიქით თრომბოზის წარმოქმნის თავიდან აცილების შესაძლებლობა. რამდენად არის ყოველდღიურ პრაქტიკაში, თქვათ, ეს ინფორმაცია გამოყენებადი და საით მიდის თრომბოზების მართვა? დღევანდელი მედიცინა საით მოძრაობს, აი რა მიმართულებით მოძრაობს? ძალიან საინტერესო ინფორმაცია გააჟღერეთ ახლა გისმენდით. ან ზოგადად თრომბოზების კურნალობის, თქვათ, მიმართულება ძირითადად ახლა არის, თქვათ, პრევენციული ღონისძიებები. ანუ ჩვენთვის თავარია ვიცოდეთ ის, რაც არის ჩვენთვის საზიანო და უნდა ავირიდეთ ყველა ეს ფაქტორი, რომელიც ორგანიზმს განაწყობს თრომბოზის განვითარებას. ანუ თრომბები შეგვიძლია თავიდან ავირიდოთ. აი ამ, თქვათ, კვების ზოგიერთი საშუალება, ზოგიერთი მოდელი გვეხმარება, რომ მაქსიმალურად შევინარჩუნოთ წონასწორობა და თითქოს შევამციროთ ასეთი რისკები და რა ფაქტორების ცოდნა გვეხმარება თრომბის თავიდან აცილებაში? ყველასათვის ცნობილია ახლა განსაკუთრებით COVID ინფექციის პერიოდში ყველამ კარგად გაიგო, რომ ფიზიკური აქტივობა, აქტივობა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია, ჯანსაღი კვება. დია. წონის შენარჩუნება, წონის კორეგირება, ანუ ჭარბი წონა ერთ-ერთი რისკ ფაქტორია. ეს არის ის ღონისძიება, რომელსაც ყოველას, რომელიც პრევენცირებადია ამ შემთხვევაში. წეველობაზე და ალკოჰოლზე გვკითხა ჩვენ მაყურებელმა ერთხელ და სულ ფიქრობ ხოლმე, რომ როგორც ჩანს ასეთი კითხვები ჩდება. არის რაიმე კვლევები, გვაქვს რაიმე მტკიცებულება? რა თქმა უნდა, თამბაქო ერთ-ერთი
დიდი რისკ ფაქტორია არტერიული თრომბოზი განვითარების და ხშირ შემთხვევაში ესეთ პაციენტებს უნვითარდებათ გარდამავალი კოჭლობა, ანუ კიდურის სიძარღვის თრომბირება. რაც შეიძლება ძალიან ფატალურად დამთავრდეს ესეთი პაციენტი. მე ყოველ დღე ერჭიქა ღვინოს სვამო, ერთმა მაყურებელმა მკითხა. მე თრომბი არ დამემართებაო, ასეა მართლაც? ზოგადად ესე ძალიან რთული ამის თქმა არ დაემართებაო, თუმცა ნატურალური სუფთა ერთი ჭიქა ღვინის მიღება ძალიან კარგი თქვათ საშუალებაა, რომ პრევენცია მოახდინოთ. ეს მეცნიერულად უკვე დადასტურებულია, იმიტომ რომ არის ანტიოქსიდანტი და არტერიული თრომბოზებისადმი. ეს მაგარ სასმელებზეც ვრცელდება თუ უშუალოდ ნატურალურ ღვინოზეა ლაპარაკი? უშუალოდ ღვინოზეა საუბარი. ნატურალურ ღვინოზეა. დია. მოდით უპასუხოთ მაყურებელს, იმიტომ რომ ჩვენ პრაქტიკულად ძირითად თემებს მივყევით და მაყურებლის კითხვებს გზადაგზა მევრთავდი მაყურებლის სახელით. გილამშვიდობისა, გისმენთ? დილამშვიდობისა. იცით რა, მაყურებელი გისვამთ კითხვას, მისი ხმა ახლა ეთერში ტექნიკურად ჩვენ აბსოლუტურად გამართულ რეჟიმში ვაგრძელებთ მუშაობას, უბრალოდ მაყურებლის კითხვას დაგისვამთ მე. ცხვირიდან აქვს პერიოდულად სისხლდენა და მას შემდეგ რაც მოგისმინათ თქვენ, გაუჩნდა კითხვა, რამდენად შესაძლებელია, რომ მას ჰქონდეს ჰემოფილიის დიაგნოზი? Ну, ძალიან რთული საქმელია ხო. არ მეგულება ადამიანი, ვისაც ცხვირიდან სისხლენა არ ქონია გარკვეულ პერიოდში, ანუ თუნდაც რამოდენიმეჯერ ცხოვრების რამე გარკვეულ პერიოდში. ერთმნიშვნელოვნად ეს არ მეუთითებს, რომ პაციენტს შეიძლება ჰქონდეს სისხლის შემადგენელი სისტემის პრობლემა. ანუ ამას უნდა მოხდეს დაკვირვება და თუ ის მიიღებს ინტენსიურ ხასიათს, ან ამას დაემატება სისხლჩაქცევები, ან ჭრილობის შემთხვევაში შედედების ცოტა გახანგრძლივება, ამ შემთხვევაში უნდა მიაქციოს ყურადღება, თუმცა 1, 2 ან 3 ან თუნდაც რამოდენიმე ეპიზოდი სისხლდენის ცხვირიდან ეს არნიშნოს პრობლემას. მაყურებელი გისვამთ ასეთ შეკითხვას, სხვათა შორის ეს ძალიან საყურადღებო შემთხვევაა და შეიძლება მაყურებელს ენიშნოს. ოპერაციის შემდეგ ჰქონდა ფილტვის არტერიაში თრომბი. აი როგორც რა სიტყვებითაც მაყურებელი დასვამთ და ზუსტად ასე გისვამთ ამ კითხვას. ფილტვის არტერიის თრომბი. ნიშნავს თუ არა იმას, რომ ასე აქვს გაზრდილი რისკი თრომბის წარმოქმნის და რამდენად შესაძლებელია, რომ შემდეგშიც განვითარდეს? თუ ეს ოპერაციის შემდგომ მოხდა, ამას ქვია პროვოცირებული თრომბი, თრომბოემბოლიზმი, ანუ ამ შემთხვევაში რეალურად ცნობილია ფაქტი, ანუ რისკი ვიცით. რისკ ფაქტორი, ეს იყო ოპერაციული ჩარევა. ამ შემთხვევაში ნაკლებ სავარაუდოა, რომ მისი სისხლის შემადგენელი სისტემა იყოს პრობლემატური, ანუ რაიმე დაავადება ჰქონდეს. ეს სავარაუდოდ არის პროვოცირებული თრომბი, რომელიც შეიძლება აღარც განმეორდეს, თუმცა საჭიროა ჰემატოლოგთან კონსულტაცია და რაღაც გარკვეული ნიუანსებზე კიდე ჩამოყალიბება და დაზუსტება. 35 წლის გოგონასთან დაკავშირებით გვეკითხებიან. ახალგაზრდა ქალს მთელი სხეულის გასწრივ პერიოდულად უჩნდება ჩაქცევები და სილურჯეები. შეიძლება იყოს თუ არა ეს დაკავშირებული იმ პრობლემებთან, რომელზედაც დღეს ჩვენ საუბრობდით და ასეთ შემთხვევაში რა ტიპის კვლევები უნდა ჩაიტაროს? მე უფრო სხვაგვარად დავსვამდი ალბათ კითხვას, ვის უნდა მიმართოს ალბათ და ვინ უნდა ურჩიოს კვლევები, ხომ ასე ალევათ? ანუ ჯერ უნდა პირველ რიგში, ანუ ეს სისხლჩაქცევები შეიძლება რაღაც წინაპირობა იყოს იმის, რომ ადამიანს ჰქონდეს სისხლის შედედების პრობლემა. სტანდარტულ, ანუ ლაბორატორიულ კვლევებში, მაგალითად კოაგულოგრამაში, ძირითად შემთხვევაში სისხლდენი დაავადება, ანუ როგორც ჰემოფილია ჩანს, მაგრამ არის იშვიათი შემთხვევები, როცა დაავადების მსუბუქი ფორმა შეიძლება ყველა ანალიზი ლაბორატორიული იყოს ნორმალური. ამიტომ აუცილებელია მიმართოს ჰემატოლოგს, კიდევ დაზუსტდეს თქვათ ანამნეზში, ქონდა თუ არა რაიმე სახის მიდრეკილება სისხლენებისადმი, იგივე ცხვირიდან სისხლენა, იგივე თქვათ ქალბატონის შემთხვევაში ჭარბი სისხლენა მენსტრუაციის დროს. ეს ყველა ფაქტი, როცა თქვათ შეიკრიბება ანამნეზი კარგად, მერე წდება თქვათ წავა თუ არა ჰემატოლოგი, გადავა თუ არა მეორე ეტაპზე, ანუ გააღრმავებს თუ არა ლაბორატორიულ კვლევებს. თუმცა ძირითად შემთხვევაში კოაგულოგრამა არის პირველი ნაბიჯი და სისხლის საერთო ანალიზი, სადაც შეიძლება დაინახო პრობლემა. მაყურებლის კითხვა არის ასეთი: სტომატოლოგიური პროცედურის შემდეგ, აი კბილის ამოღება თუ დაჭერდა, ძალიან გვიან უჩერდება სისხლი, ანუ სისხლდენა, რომელიც ბუნებრივად ლოგიკურად გაჩნდა ექსტრაქციის, ანუ კბილის ამოღების შემდეგ. შეიძლება იყოს თუ არა ეს საყურადღებო ნიშანი და ჭირდება თუ არა ამას გამოკვლევა და შეფასება? ერთ-ერთი ძირითადი კითხვა, რომელიც ესეთ პაციენტს
ესეთ პაციენტს შეიძლება დაუსვას ჰემატოლოგმა არის სწორედ ეს. აქვს თუ არა გახანგრძლივებული სისხლდენა და კბილის ამოღების შემთხვევაში. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტია. თუ ეს ადამიანი ამბობს, რომ რამოდენიმეჯერ ეს დაფიქსირდა და თქვა მოუწია განმეორების სტომატოლოგთან ვიზიტი, ეს ნიშნავს, რომ აუცილებელია ამ მიმართულებით კვლევების გაღრმავება და ჰემატოლოგთან კონსულტირება. შეიძლება ამის უკან იმალებოდეს, რომელიმე არა ჰემოფილია, ხა ესეთი დაავადება ბევრია, რომელიმე სისხლდენი დაავადება. როდესაც ჩვენ ლაპარაკობდით აი ამ თქვათ პრობლემებზე თრომბოსთან დაკავშირებით, თქვენ ამ კითხვას უპასუხეთ და ძალიან ბევრჯერ უპასუხეთ, მაგრამ მე არ დაგიმალავთ ველოდი, რომ ასეთი ტიპის კითხვები იქნებოდა და ამიტომ უნდა დავსვა ეს კითხვა მაყურებლის სახელით. როდესაც თრომბზე ვლაპარაკობთ, ადამიანთა წარმოსახვაში, როგორც წესი, ეს არის მწავედ განვითარებული კატასტროფა, რომელიც სიცოცხლისთვის საშიშია. შესაბამისად, მაყურებელთა დიდ ნაწილს ისევ რჩება კითხვა, შემიძლია თუ არა რაიმე ნიშნებით, მოსალოდნელ თრომბოსთან დაკავშირებით, გამიჩნდეს რაღაცა ნიშნები ისეთი, რომლითაც ვივარაუდებ, რომ დიახ, ახლოს არის ეს საშიში მდგომარეობა და არსებობს თუ არა რაიმე კვლევა, რომელიც აღმოაჩენს წინასწარ თრომბს. კარგი იქნება თუ თავიდანვე ვიტყვით, რომ არსებობს ორი სახის თრომბი, ერთი რომელიც ჩნდება არტერიაში, არტერიებში, ანუ ეს სიზარღვების ერთი ჯგუფია. ამ შემთხვევაში მაგალითად ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული პრობლემა ეს არის მიოკარდიმის ინფარქტი. ამას უფრო მარტივად ხდება ადამიანი, იმიტომ ტკივილი არის კონკრეტის არეში. ერთი წუთით ავდგები მე და მაყურებელს აუცილებლად გავახსენებ ფრაზე ლაპარაკობს ბატონი ლევანი. ჩვენს სტუდიაში მუდმივად არის ხოლმე დამხმარე საშუალება, მულაჟი, რომელიც გვაჩვენებს, რამდენად მნიშვნელოვანია ადამიანის ორგანოებს შორის კავშირი და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია გულ-სისხლძარღვთა სისტემა. სინამდვილეში ასე არ არის ორგანიზმში, ასე მარტივად ეს ყველაფერი დალაგებული, მაგრამ ბატონი ლევანი საუბრობდა არტერიებზე და საუბრობდა ვენებზე. ანუ ჩვენს სქემაზე პირობითად, ცხადია, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ეს არის სქემა. სქემატურად არის გამოსახული სწორედ არტერიები წითლად და ლურჯად ვენები. და თქვენ საუბრობდით, რომ შეიძლება იყოს თრომბი აი ამ წითელ ნაწილში, ანუ არტერიებში და არის ვენებში. რეალურად ეს იმას ნიშნავს, რომ ვენები არის სისხლძარღვები, რომელსაც სისხლი მოაქვს გულში და არტერიები, რომელსაც გამოაქვს. არის ის გამონაკლისებიც, როდესაც მაგალითად ფილტრში ვუშვებთ დაბინძურებულ სისხლს და ფილტვიდან მოგვაქვს გასუფთავებული სისხლი. ჟანგბადით ყველა დანარჩენ შემთხვევაში წითელი ნიშნავს იმას, რომ ჟანგბადით გაჯერებული სისხლია და ლურჯი ნიშნავს იმას, რომ ნამუშევარი სისხლია. უკვე აი გადამუშავების პროდუქტები მოაქვს და ჟანგბადით ღარიბია. თქვენ ბრძანეთ, რომ თრომბი განსხვავებულია არტერიაში, განსხვავებულია ვენაში. რითია განსხვავებული, ლევან? ანუ ჩვენ ვისაუბრეთ ჰოსპიტალიზირების შემთხვევაში თრომბის გაჩენის რისკებზე. სწორედ ჰოსპიტალიზირების პერიოდში აი ლურჯად რაც არის აღნიშნული, ანუ ვენურ სისტემაში ჩნდება თრომბი. არტერიული თრომბოზის შემთხვევაში ჰოსპიტალიზირება არ არის რისკ ფაქტორი. ანუ თქვენ ბრძანეთ, რომ ვენების საშუალებით სისხლი მიედინება გულისკენ. ჰოსპიტალიზირებული პაციენტი არის იმობილიზირებული, ანუ წევს საწოლში. პრინციპში შეიძლება იყოს სახლშიც მწოლი არ მდგომარეობაში და იქაც. ანუ ამ შემთხვევაში როცა არ ხდება, თქვათ, ქვემო კიდურების კუნთების ანუ მუშაობა უჭირს სისხლს მიდინება გულის მიმართულებით, დუნდება ანუ სისხლის მოძრაობა და ეს იწვევს იდეალურ პირობას, რომ გაჩნდეს თრომბი. ჩვენ ასევე ვისაუბრეთ ფილტვში თრომბის გაჩენაზე, ანუ სწორედ ქვედა კიდური არის წყარო, თქვა. ანუ დამნაშავე არის ქვედა კიდური. ძირითად შემთხვევაში ქვედა კიდურიდან მოწყვეტილი, ესე რომ ვთქვა, თრომბი მიემართება ფილტვის არტერიისკენ, სადაც ხდება თრომბირება. და ესეც სწორედ ჰოსპიტალიზირებული პაციენტების ერთ-ერთი გართულება. რაც შეეხება არტერიულ თრომბოზებს, ეს არის მიოკარდიუმის ინფარქტი და იშემიური ინსულტი. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ჰოსპიტალიზირებას დიდი მნიშვნელობა არ აქვს. აქ უფრო რისკ ფაქტორად განიხილება ათეროსკლეროზი და სწორედ ის თამბაქოს მოხმარება, რომელიც ჩვენ აღვნიშნეთ ერთ-ერთი ყველაზე ხშირი მიზეზია ქვემო კიდურში არტერიების თრომბირების და იმ შემდგომ ძალიან სერიოზულ გართულებებს. ჩვენ გვაქვს საშუალება დღეს მაყურებელს ახალ სამუშაო კვირას ვიწყებთ და კიდევ ერთხელ შევახსენოთ ჩვენი სამკერდე ნიშნები. ეს არ არის ფორმალობა, რომ ეს არის გულწრფელი სოლიდარობა იმ ადამიანების მიმართ,
რომელთაც ძალიან ძიმე დღეები გამოიარეს და არც თუ ისე ძნელა წარმოსადგენია რა განსაცდელში იმყოფებიან. მით უმეტეს ჩვენთვის, საქართველოსში მცხოვრები ადამიანებისათვის, რომლებმაც ძალიან კარგად ვიცით, რას ნიშნავს საომარი ვითარება და ძალიან კარგად გვესმის ამ ადამიანების თავგანწირვის ფასი. შესაბამისად, ჩვენი სოლიდარობა არის გულწრფელი და ეს არა მარტო სამკერდე ნიშნებში გამოიხატება, არამედ უპირველეს ყოვლისა ჩვენს დამოკიდებულებაში და ჩვენს ქმედებებშიც, რომელზედაც საჯაროდ სულაც არ არის საჯარო ყოველ დღე საუბარი, მაგრამ მნიშვნელოვანია სოლიდარობის რგოლებით იმის გახსენება, რომ სხვადასხვა მიმართულებით ბრძოლა გამოვლილი ადამიანები განსაკუთრებით აფასებენ დღეს საომარ ვითარებაში მყოფი ადამიანების თავგანწირვას. გათანაბრა ადამიანები, თუმცა გათანაბრება მოხდა ამ სიტყვის გაგების ყველაზე არახუმანური მეთოდებით. როდესაც ყავს ქცევით სირთულეების მქონე ბავშვი, რთულად წარმოსადგენია ის სცენარი, რაც ვითარდება ახლა უკრაინაში. იცვლება გარემო, იცვლება რუტინა, შეიძლება არ ქონდეს ხელმისაწვდომობა საბაზისო მედიკამენტებზე, რომელიც უკვე აღარ იშოვება, შეიძლება გჭირდებოდეს სპეცკვება, რომელიც აღარ იშოვება და ეს ყველაფერი ერთდროულად იმდენად მოქმედებს ბავშვის განვითარებაზე, რაც პირდაპირ აისახება ქცევაზე, ემოციებზე. დაუნის სინდრომის მქონე ბავშვებისა და მათი ოჯახებისთვის მშვიდობიან პერიოდშიც კი რთულია ხოლმე ბავშვის მიხედვა, მათ განვითარებაზე ზრუნვა, მით უმეტეს ომის პირობებში. კარგად ვიცით, რა რთულია ყოველდღიურობასთან გამკლავება, რამდენი რამ ჭირდებათ ჩვენ შვილებს განვითარებისთვის, დამოუკიდებლობის მოპოვებისთვის, სწავლისთვის და წარმომიდგენია, რამდენად ძნელია მდგომარეობა ახლა უკრაინაში იმ ასოციაციის და იმ ბავშვების, ვისაც ჩვენაირი მდგომარეობა აქვს. ისინი დაფანტულები არიან თავშესაფრებში, სხვადასხვა ქვეყნებში, სხვადასხვა ქალაქებში. მათ არ აქვთ წყალი, არ აქვთ გაზი, არ აქვთ სითბო. ისინი არიან მოწყვეტილი სახლისგან. ძალიან რთულია ამ მდგომარეობაში ზოგადად ბავშვს აუხსნა, თუ რატო ზის თავშესაფარში, სარდაფში და მეტროში. საერთოდ რას ნიშნავს ომი, როცა მცირეწლოვანია ბავშვი, მით უმეტეს როცა ბავშვს აქვს განსაკუთრებული საჭიროება ან ინტელექტუალური დარღვევა. ჩემ შვილს პირადად აუხსენი უკვე დიდი ხნის წინ რა ხდება და ის ძალიანაც სოლიდარულია და ძალიან წუხს, რომ ბავშვებს თქვათ რაღაც ტკივა და საერთოდ ქალებს და მშვიდობიან მოსახლეობას რო ბომბავენ. მინდა უბრალოდ რაც შეიძლება მალე ყველაფერი დასრულდეს და ყველა დაუბრუნდეს იმ ჩვეულ რეჟიმს, სადანაც ცხოვრობდნენ ომამდე. ყველასთვის ძალიან რთულია ეს მდგომარეობა და დარწმუნებული ვარ თვითონ ადამიანზე, ძალიან ცუდად მოქმედებს ეს. ძიმე ფონია ნამდვილად და არც ვერც კი წარმოვიდგენ რა მდგომარეობაში არიან და რას გრძნობენ თვითონ ახლა უკრაინელები. მე ვიცი რაც არის ეს, გამოვლილი მაქვს, პატარა ვიყავი მაშინ და ყველა ის ბავშვი, ვინც ჩემს ასაკშია დღეს და ებრძვის ამ დიდ ბოროტებას, ჩემი თავი მგონია და ყოველთვის რთულია და ყოველთვის ემოციური ამ თემაზე საუბარი ჩემთვის. მეც ძალიან დაბნეული ვიყავი მაშინ 7 წლის ასაკში და არ ვიცოდი რა ხდებოდა ჩემ თავს, რატომ ესმოდა ასეთი ხმაური, რატომ იწოდა ჩემი სახლი და რატომ გავრბოდი საკუთარი კუთხიდან. იგივე მდგომარეობაა დღეს უკრაინაში, უფრო რთული თუ არა. და მე მინდა ჩემი სრული მხარდაჭერა და სოლიდარობა გამოუცხადო მათ მოსახლეობას და ძალიან მიყვარს ეს ერი, შემიყვარდა განსაკუთრებით ამ ომის პერიოდში. არ მეგონეთ ამას ვიტყოდი, მაგრამ ხო მათი ერთობით, მათი სული სიმტკიცით, ერთმანეთის სიყვარულით და თანადგომით რამხელა ძალას ქმნიან. უკრაინელების ეს მაგალითი ჩვენთვის ნამდვილად არის შთამბეჭდავი და მისაბაძი. დარწმუნებული ვარ, რომ ასეთ დროს, როდესაც ამხელა რწმენა აქვთ და ერთმანეთს თანადგომა, აუცილებლად გაიმარჯვებენ ამ ომში.
ძალიან ბევრი რომ ნახეთ უკვე ეს რგოლი, მაგრამ სიმართლე გითხრათ, ძნელია ვუყუროთ ამ ისტორიებს გულგრილად, იმიტომ რომ ყველა ეს პერსონაჟი, ვინც მონაწილეობს რგოლში, თვითონ არის განსაკუთრებული ბრძოლის მაგალითი და სამაგალითო მოტივატორი ნებისმიერი ადამიანისათვის, ვინც ამ საზოგადოებაში ცხოვრობს, ვინც მათ უყურებს, ვინც მათ ისტორიას იზიარებს. და ჩვენ ვიდრე გადაცემას დავასრულებთ, კიდევ ერთი ჯგუფის, მაყურებელთა ერთი ჯგუფის კითხვებს შეგვიძლია ვუპასუხოთ. საქმე ეხება ორსულებს და ჩვენ ბევრი ფაქტორი შეგვიძლია დავასახელოთ, რითია ეს მდგომარეობა საყურადღებო. ხას უსვამთ, რომ ორსულობა ავადმყოფობა არ არის, მაგრამ არის ძალიან საყურადღებო მდგომარეობა. და იმ კატეგორიას, მოდით განვაზოგადოთ, რამდენიმე მაყურებლის კითხვა. ორსულები, რომლებმაც მკვეთრად მოიმატეს წონაში. ორსულები, რომელთა წონის ნამატი არის 10-15 კილოგრამზე მეტი. ყოველ შემთხვევაში 8 კილოგრამზე ბევრად მეტი და ზოგიერთ შემთხვევაში კითხვის ავტორები არიან 20-25 კილოგრამი ნამატი. ფეხების დასიება, ძნელად გადაადგილება, ნაკლებად აქტიური ცხოვრების წესი. ქმნის თუ არა ავტომატურად ეს ფაქტორები ნაკლები მოძრაობაც დაერთო, თქვა წონაც დაერთო და პლუს ორსულობაც ხადია ეს, რაც თავი ორსულობის ფონზე ხოლმე. ზოგადად ცნობილია, რომ ორსულებს აქვთ გაზრდილი რისკი თრომბოზის გამომთერებს, აქ ბევრი მექანიზმი არის განსაკუთრებით ეს წონა ახსენე და თვითონ ნაყოფი, რომელიც აწყობა ქვემო კიდურების თქვა სიზარღოვან სისტემას, რაც იწვევს როგორც ვისაუბრეთ, სისხლის მიდინების შეფერხებას და შენელებას, თუმცა როგორც ახლა ესე რომ ვთქვა, მხოლოდ წონის მატება რაღაც განსაკუთრებული რისკ ფაქტორი იყოს და ესეთი ორსული ძალიან უნდა ამის გამო უნდა შეფოთავდეს, ესე არ არის. აუცილებელია გავითვალისწინოთ, უნდა ვიცოდეთ თქვა თრომბოზული განვითარების ანამნეზი როგორი აქვს, მას ხო არ ქონია წარსულში გადატანილი თრომბოზი ან მისი ოჯახის წევრებს, ან ხომ არ ქონიათ, ხომ არ ქონდა ამ კონკრეტულ ორსულს თვითნებითი აბორტი, ანუ ბევრი ფაქტორია, რომელიც უნდა ვიცოდეთ იმისთვის, რომ ამ ორსულს პასუხი გავცეთ, მაგრამ პირდაპირ შეგვიძლია ახლა თქვა, რომ თუნდაც თქვა წონის მატება ესეთ პაციენტებში არ ნიშნავს იმას, რომ დაუვიწყოთ სისხლის გამათხალებელი საშუალებები, თუ არ მოხდება ამ ყველა ფაქტორის შეჯამება და ერთად თავმოყრა. დიდი მადლობა ლევან დღევანდელი გადაცემისათვის, დღევანდელ გადაცემაში სტუმრობისთვის და მრავალწლიანი მეგობრობისა და თანამშრომლობისთვის. მაყურებელს შევახსენებ, დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი ბრძანდებოდა საქართველოს თრომბოზის და ჰემოსტაზის ასოციაციის პრეზიდენტი, ექიმი ჰემატოლოგი ბატონი ლევან მახალდიანი. ჩვენ ერთმანეთს ხვალდილით შევხვდებით, მანამდე აუცილებლად გეტყვით ნახვამდის ჯანმრთელობას და დღეგრძელობას გისურვებთ. მე ანა ვარ.